Well, my მიდი, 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 მიდი. აი ეს ჩემია. აი ბიჭო, შენ უკან დარჩი, მე წინ წავალ. შევწუხდი. ან ჭამეთ, ან მობილურში იყურეთ. ვისთვის ვლაპარაკობ მე? აუ, რა გინდა რა? არ თქვი რაც მინდა? სალომე, შენი ბრალია ყველაფერი. შენ უყიდი ამათას მობილურები. მე არ მიყიდია ცისანა, შენმა შვილმა უყიდა. დედა ჩემი წარღვს რომ ასწევდა. გარეთ მე-14 წრეს საზამზარებელ და სახლში თავის ქმარს ცეკას მესამე მდივანს. თქვენი დასაცინია დედა ჩემი? თქვენი სანემბა დაანგრიეს აწყობილი ქვეყანა და ათასი ოხრობა, მამაძაღლობა, ინტერნეტიო, მობილური და რა ვიცი რა აღარ შემოიტანეს. თქვენ ისიც კი არ იცით, რომ მობილური სტაბილურის ანტონიმია. არასტაბილური, ესე იგი. აი, ეგ ერთხელაც თქვი რა. რა? მარიამ, რა? იცემები ახლა. მაქსიმაზეც გიჩივლებს. შეიძლება რომ ორი ლუკმა ვჭამო მშვიდად? სუფრაზე მოქცევის წესებიც გააუქმეს. ეტყობა ეგეც საბჭოთა კავშირის მოგონილი გგონიათ. არა, ეს მაინც სულ ტელეფონში როგორ არის ჩამძვრალი. ესე იგი საჭმლის მაგირად ქაქი რომ დაუდო ისე გადასანსავს, რომ ვერც კი მიხვდება. მარიამ, მამა შენი რომ მოვა, ზუმბას ფულია გადასახდელი და შენ შეახსენე, ხო? ზუმბა კი არა, წიგნი წაიკითხოს ჯობია. ეს ადრე რატომ ახვედი? ამომიშვეს სამსახური. რანაირად? აი ეგ საკაიფოდ. აიხურა ორგანიზაცია. ვიცი, ესე ადგნენ და ყველა გამოგიშვეს? ხო, სალომე, რა დებილობებს მეკითხები, ამდენი ხანია გიხსნი, იხურება ყველა არასამთავრობო. მე ახლა რა უნდა ვქნა? მე რა ვიცი რა უნდა ვქნა. მიდი ბიჭო, ისოლი. ისოლი, ისოლი. ეგ შენია, დავაი. მიდი ბიჭო, ისოლი. ისოლი, ისოლი. ეს ადრე რატომ ხვედი? ეხლა ამას აუხსენი რა. სამსახურიდან გამოუშვეს. ღადაო? არა, არ ვღადაობთ. მოიცა, ან 27-ში მართას ქორწილისთვის ახალ ფეხსაცმელებს ვერ ვიყიდი? ბერა. კი, რამეს მოვიფიქრებ. აი რას მოიფიქრებ? 23 წელი ვერაფერი მოიფიქრე და ეხლა მოიფიქრებ? აი ჩემი კარგი მოტყან რა მართლა რა. აუ ხო არ ღადაო. სხვა სიტყვა ლექსიკონში არ მოგეძებნა? და ტაქსაობა რო დაიწყო? სამსახურის მანქანა იყო ეგ. მაინც არ მომწონდა ეგ მანქანა. საღო. ზო ეხლა შენ უკან დარჩი, მე წინ წავალ. მიდი, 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 მიდი. მომეცი აქა. რა არის? სამსახურიდან გამოუშვეს. კი არ გამომიშვეს. ორგანიზაცია დაიხურა მთლიანად. ხო, ხო. აა, ხო, ტეხ. ხო და პირველ ეტაპზე გავყიდით ამის PlayStation-ს. რა PlayStation? რა ეგრე გავყიდით და იმიტომ. აი ამის iPhone-ი გაყიდეს, ეგრე თუ კაია. და რამე ბიზნესი რო დავიწყოთ? მოდი მამა, მოდი დავიწყოთ. ძალიან მაგარი იდეა მაქვს. აი რა იდეა, მარიამ? TikTok-ი უნდა გავაკეთოთ. საოჯახო რა. ღმერთო, შენ გვიშველე. არა, შენ.